ჯეირანი. აუ, ეს ახლა სასწავლო მაგაკეთებს. წავაგე. კარგი, მიდი. კარგი. შენ გატეხა კვერცხი და ამოვსავი ბანანი. ბანანი ამოვსვა კვერცხს? და მე რა? ჭამე. ჭამო? რა უნდა ექნა? ანუ ამოსვე მეთქი სხვან რაც მეტყვა და თქო კაი ჯანდა. არა, კანიანი. მოკლედ დაგერჭიქა. ხა ჩავტეხავ კვერცხს. მიშინ, მიშინ. აა, აღარ ბანანი. და აი ცოტას მოვტეხავ. ეს მთლიანად უნდა შეგაგო. მთლიანად რა მნიშვნელობა აქვს, შეხედე აი ასე. და ასე ვქნებ ჭამო? ხო. ან და ჩაგდე და ისე დალიე. ის დავლიო? ხო. ახლა დალიეო, კარგი მაშინ, კარგი ხო დავლეო, აჰა. ავრიე? ჯერ მითხრა ბანანი პატარა იმას ქენიო რა, ჩადევია სასვარი და ესე ჭამეო. და ეხლა მეუნება დალიო. დალიეო რა, კარგი იყოს დავლე. ბანანი და კვერცხი ერთმანეთში ასვლილი. ეხლა ამას თუ დავლებ, ჩელენჯი შესრულებული იქნება, ხო? კი. ოხ, ელენე, ელენე. რა ვქნათ? წავაგე და იმედია იმედია გული არა მერეო. ან მე სამაგიეროს არ გადამიდის. ფუ. ცხვეს მოგიე ხელს. ბოლომდე. ბრავო ძმა. ბრავო. ცხვრის არ უშვებ ხელს ვერე გული აბერევა. ცოტა ხანი ასე ვიქნები. სა, აუშვე ხელი არ შეიძლება. წაიგა? ვა მე რა ვჭამე.